ოდესმე გიფიქრია, რატომ უყურებს მილიონობით ადამიანი თვითონ სოფლიოში ბრძოლებს, სადაც ყველაფერი ერთი შეხედვით დადგმულია. ან საერთოდ რა არის ეს უცნაური, მაგრამ მიმზიდველი სანახაობა, რომელსაც რესლინგი ჰქვია. რესლინგი, უფრო სწორად კი პრო-რესლინგი, ეს არის სპორტის და შოუს ელემენტებით გაჯერებული სანახაობა. აქ მონაწილეები რინგზე დაპირისპირებით, ისტორიებით და მათი პერსონაჟებით იზიდავენ მაყურებელს. ეს არის ერთგვარი სპექტაკლი, სადაც ყველაფერი გაწერილია, მოქმედება სცენარის მიხედვით მიდის, მაგრამ ფიზიკური მომენტები ნამდვილია. რესლერები რეალურ ფიზიკურ ძალას იყენებენ და ტრავმის რისკებზეც მიდიან. სპორტი თუ შოუ? რესლინგი ძირითად შემთხვევაში შოუა. აქ არ არის მიზანი უბრალოდ ერთმა რეალურად დაამარცხოს მეორე. მიზანია დრამატული შოუს შექმნა, რომელიც მაყურებელს გაართობს და შემდეგი ეპიზოდის ყურების სურვილს გაუჩენს. პერსონაჟები. რესლერები სხვადასხვა ტიპის პერსონაჟებს განასახიერებენ. ეს ერთ-ერთი ძირითადი ელემენტია, რომელიც შოუს დრამატულობას და ინტერესს ამაღლებს. ბეიბიფეისი. პოზიტიური პერსონაჟი. ხშირად კეთილგანწყობილი, სამართლიანი და გულწრფელი. ისინი არიან მაყურებლის ფავორიტები, მათი მიზანია დაამარცხონ ნეგატიური პერსონაჟები და დაიცვან სხვა პოზიტიური პერსონაჟებიც. ჰილი. უარყოფითი პერსონაჟი, რომელიც ხშირად ცდილობს უსამართლო გზები გამოიყენოს გასამარჯვებლად. მაყურებლისგან ნეგატიურ დამოკიდებულებას იღებს და თვითონაც იგივეთი პასუხობს. ყველა პერსონაჟს აქვს თავისი უნიკალური იმიჯი და რა თქმა უნდა სპეციალური მოძრაობა, ფინიშერი. როგორებიცაა მაგალითად რენდი ორტონის RKO, ბროკ ლეზნერის F5, რეი მისტერიოს 619, რომლითაც პერსონაჟი უკვე ბრძოლას ასრულებს. რესლინგში ყოველი ბრძოლა სცენარით იწყება. სიუჟეტები ახდენს პერსონაჟების განვითარებას და მაყურებელს უფრო მეტად აკავშირებს რესლერებთან. ისინი შოუს სიმძაფრეს და ემოციურ დატვირთვას მატებენ. ოჯახური დრამა. მეგობრობა და ღალატი. გუნდების დაშლა. თაობების ბრძოლა. იუმორისტული და რომანტიული სიუჟეტები. ეს მხოლოდ რამოდენიმე ვარიანტია, რაც შეიძლება სცენარის მიხედვით განვითარდეს. ტექნიკური მხარე. რესლერები ძალიან დიდ ფიზიკურ მომზადებას გადიან. მიუხედავად იმისა, რომ ბრძოლების შედეგები გაწერილია, ტრიუკები და მოძრაობები რეალურია და ხშირად რესლერები სერიოზულ ტრავმებს იღებენ. რაც უკვე შემდგომში მათ კარიერაზე ზეგავლენას ახდენს. ყველა ილეთი მიუხედავად იმისა, რომ შოუსთვის არის შესრულებული, ტექნიკურად გამართული, უსაფრთხო და ნაკლებად დამაზიანებელი უნდა იყოს. ამიტომ რესლერების დაცემა სპეციალური ტექნიკით ხდება, რათა ტრავმის რისკები შემცირდეს. რინგის სტრუქტურა. რესლინგის რინგი სპეციალურად არის შექმნილი, რომ შემსუბუქდეს დაცემები. რინგის ძირითადი შემადგენელი ნაწილებია რინგის ფუძე, რომელიც ძირითადად ფოლადისგან არის დამზადებული. შემდგომ მასზე ალაგებენ ხის დაფებს. ისინი ქმნიან რინგის მყარ ზედაპირს. ამ დაფებზე დარტყმისას ხმა უფრო მკვეთრია, რაც შოუს ეფექტს ზრდის. ხის დაფებზე გადაკრულია სქელი ქსოვილის ფენა. ქსოვილის ზედაპირი არასრიალა მასალისგან არის დამზადებული, რაც სპორტსმენებს უსაფრთხო მოძრაობაში ეხმარება. რინგის გარშემო დაყენებულია 3 ელასტიური თოკი, რომლებიც დამზადებულია ფოლადის კაბელებისგან და დაფარულია რეზინის ან ვინილის მასალით. თოკები ძლიერად არის დაჭიმული, რაც რესლერებს ეხმარება მოძრაობასა და ნახტომების შესრულებაში. თოკები მიმაგრებულია კუთხის სვეტებზე და მასზე უკვე შემდგომში ბალიშები ყენდება. რინგი იატაკიდან 1 მეტრის სიმაღლეზეა აწეული, რაც მაყურებლისთვის უკეთეს ხილვადობას ქმნის. რესლინგის რინგის სტანდარტული ზომაა 6 მეტრის სიგანე და 6 მეტრის სიგრძე, თუმცა ეს ზომები შეიძლება განსხვავდებოდეს სხვადასხვა ორგანიზაციებში.
რინგზე ასასვლელად გამოიყენება მეტალის კიბეები, რაც ასევე ხშირად რესლერების იარაღიც ხდება. რინგის ქვეშ ჩვეულებრივი სივრცეა შექმნილი, სადაც ინახება რეკვიზიტები. ასევე ღია სივრცეებში შოუების ჩასატარებლად, სადაც ტემპერატურა დაბალია, რინგის ქვემოთ და კუთხეებში სპეციალურად ყენდება გათბობის სისტემა. ამის შემდეგ უკვე გარემო პირობები ვეღარ ახდენს გავლენას შოუს მიმდინარეობაზე. როგორც წესი, რინგის გვერდით საკომენტატორო მაგიდა არის განთავსებული, რათა კომენტატორებს ჰქონდეთ კარგი ხედვისარე ბრძოლაზე დასაკვირვებლად. ხშირია სცენები, როდესაც ბრძოლის დროს რესლერები ანადგურებენ მაგიდას. ასეთი მაგიდები ნაწილობრივ დამზადებულია მყარი მასალისგან, მაგრამ განზრახ ისე აწყობილი, რომ დაშლას ხელი შეუწყოს. შოუს მთავარი მონაწილეები, რა თქმა უნდა, რესლერები არიან, მაგრამ არ უნდა დავივიწყოთ კადრს უკან ყოფი ხალხი. პროდაქშენი, რომელიც შოუს შექმნაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს. სწორედ ეს გუნდი მართავს შოუს, მონიტორებით აკონტროლებენ ყველა კამერას და არჩევენ რა კადრი გადაიცეს პირდაპირ ეთერში. რინგის გარშემო და ტრიბუნების სხვადასხვა ადგილას განლაგებულია მრავალი კამერა, რომლებიც უზრუნველყოფს შოუს მრავალფეროვან გადაღებას. შოუს დრამატული ეფექტისთვის გამოიყენება გრაფიკული გამოსახულება, განათება და ხმის გამაძლიერებელი. ზოგიერთი რესლერის რინგზე გამოსვლისას კვამლი და პიროტექნიკაც გამოიყენება. ყველა მონაწილეს აქვს თავისი მუსიკა, რომელიც ხშირად ემოციების გამოხატვის საბაბიც ხდება. მსაჯები. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად ისინი უბრალოდ შოუს ნაწილი არიან, უდიდეს როლს ასრულებენ მოძრაობების უსაფრთხოებაში და დროის მართვაში. პროდიუსერები სწორედ მსაჯების გავლით აძლევენ რესლერებს მითითებებს. ასევე ისინი სცენარშიც ერთვებიან მათი გადაწყვეტილებებით და ბრძოლაში მონაწილეობას უწევთ. რატომ უნდა უყურო რესლინგს? რესლინგი არის ერთ-ერთი ყველაზე ემოციური და დრამატული შოუ, რაც კი გვინახავს. ეს არ არის მხოლოდ ბრძოლა, ეს არის სიუჟეტი, გმირები და დიდი შოუ, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით მილიონობით მაყურებელს აერთიანებს. და მაინც თუ ჯერ კიდევ არ უყურებ რესლინგს, ჩემი თხოვნა იქნება მხოლოდ ერთი მატჩი ნახო და დააკვირდე შენ თავს, როგორ უმალვე დაიჭერ რომელიმე პერსონაჟის მხარეს. მადლობა, რომ უყურე ვიდეოს, თუ მოგეწონა არ დაგავიწყდეს ლაიქი და არხის გამოწერა. It's not a game, it's a rich